მარში აფხაზეთი ვნახე. წუხავ სახუმში ვიყავი თითქოს. ვაიმე, ვისაც კი დავუძახე. ხმა არავინ გამცა და ვერავინ ვიცნო. ხმა მაღლა ვეძახდი ჩემს ჭაბუკეს. არავინ ისმენდა ჩემს გულწრფელ ძახილს. მერცხალს დანგრეო და ერდოზე ბუდე. ხარივით ვღავდა ჩემი სახლი. ჭიშკარს მივეწექი. დავიხარ გავახე. უნდობლად მიცქერდა ეზო. ცრემლი მორეო და სისხლის ფერვარდებს. ასე უბრალოდ დაუმიზეზოთ. სიცხის განენა მიხმებოდა. ეზო შიმღერო და წყარო. გოგონა გამოვიდა. ჩიქა მომაწოდა. წყალი მიირთვიო უცნობო მგზავრო. ჩიქა ჩილაჟოვარდი ცეკვაო და ლურჯი. შუცხსნი დამაყიოდა. სურათი თუ გაცოცხდა ფიქრობდი გულში. ოდი სურათი უბეში მქონდა. დინარე რა შოვდა სიმღერო და ისევ დამზე უკოცნიდა ფაფარს. ჭიშკარ დაკეტილ ეზოსთანვიდა გდუმილით გავცქეროდი მთაბარს. რა ხოს იყო ჩემი ნაკონარი, ჩემი სიყვარული დატკბილი ნანა. რატომ არ იღება ჩემი სახლის კარი, ნუ თუ ეხარ მიცნეს განა. ნუ თუ აფხაზეთმა ცრემული რომ ადინა, არ კმარა თვალებს რომ გამკრა ბინდი. შენ ხომ ბაშკაცი ხარ, ჩემო აფხაზეთო. სიზმრად ერთი წუთით მაინც შემირიგდი, ისევ შემირიგდი. თქვენი ანი მქვია, ხმამაღლა გავძახე სახლსა და მინდორს. მაგრამ ეს სახილი არავის შეუტყვია. ხმა არავინ გამცადა, ვერავინ მიცნო. მერე ავტირდი და თავში წავიშინე. სულ ჩამოვიხოკე სახე. ასე მე ბევრჯერ დავიძინე და სიზმარში აფხაზეთი ვნახე.